Ჩვენი კომპანია Maestro კი ერთ-ერთ ქართულ ვებგვერდს სასამართლოში უჩივის. ბოლო დღეებში ქართულმა ვებგვერდებმა Maestro-ს მიერ ექსკლუზიურად ნაყიდი სერიალი სიყვარულის და სასჯელის პირატულად გავრცელება დაიწყეს. Ტელეკომპანიის დირექტორის ავტორო და მომიჯნავე უფლებების დარღვევის გამო სასამართლოში სარჩელის შეტანას გეგმავს. Maestro-ს უფლებების დარღვევის შესახებ საუბრობენ ავტორთა უფლებების დაცვის ასოციაციასა და არასამთავრობო ორგანიზაციებშიც. რასაც ხადებს საიტის ადმინისტრაცია, სადაც სიყვარულისა და სასჯელის სერიები კანონ დარღვევით თავსდება და ასეთ ხოს ტელეკომპანია Maestro. Ორდანიშვილი და გიორგი ჩეკაშვილი დეტალებით. Telecompany Maestro's mere exclusive license is შეძენილი სერიალი სიყვარული და სასჯელი უკვე რამდენიმე დღეა ქართული ვებგვერდების ნაწილზე პირატულად ვრცელდება. Maestro's ეთერიდან ჩამოწერილი სერიები ერთ-ერთი საიტის მიერ რამდენიმე ვებგვერდზეა გავრცელებული. Telecompany's დირექტორი საავტორო და მომიჯნავე უფლებების შესახებ კანონის დარღვევის გამო საიტის ადმინისტრაცია სერიალის აღებისკენ მოუწოდებს. Მე ვთხოვ ამ ინტერნეტ საიტის მფლობელს და იმ ადამიანს, ვინც აკეთებს ამას, დაანებოს მეკობრეობას თავი. Იმიტომ რომ ეს ჩვენ გვაყენებს ფინანსურ ზიანს იურისტებთან წინააღმდეგ შემთხვევაში თუ არ შეწყვეტავს ამის გაკეთებას იურისტებთან ერთად და იმ ორგანოებთან ერთად ვისაც ევალება ამა თუ იმ მომიჯნავე უფლებების გაკონტროლება საქართველოში შევადგენთ საჩივარს დავითვლით იმ ზიანს ფინანსურს, რომელიც ჩვენ ამის გამო გვადგება, აუცილებლად შევიტან საჩივარ სასამართლოში. Maestro's იურისტი განმარტავს, რომ სერიალი ტელეკომპანიამ თურქული სააგენტოსგან ოფიციალურად ექსკლუზიური ჩვენების უფლებით შეიძინა. ბატასალია ამბობს, რომ სერიების პირატულად გავრცელებით ტელეკომპანიას ფინანსური ზიანი ადგება. რის ანაზღაურებასაც Maestro საიტისგან სასამართლოს საშუალებით მოითხოვს. ჩვენ ვაქ ლიცენზია მოპოვებული მხოლოდ და მხოლოდ ჩვენ, ეს არის ასე ვთქვათ, ექსკლუზიური ლიცენზია და ტელეკომპანია Maestro-სათვის მიცემული თურქული კომპანიის მიერ და არავის სხვას უფლება არ აქვს გავრცელოს ამ ტელესერიალის სხვა სერიები და ჩვენოს ის ეთერით ან ინტერნეტით. ავტორთა უფლებების დაცვის ასოციაციაში განმარტავენ, რომ Maestro-ს მიერ ნაყიდი სერიალის უნებართვოდ ინტერნეტით გავრცელება საავტორო და მომიჯნავე უფლებების დარღვევაა. გიგა კობალაძე ტელეკომპანიის ხელმძღვანელობას ასოციაციაში განცხადების შეტანისკენ მოუწოდებს, რის შემდეგაც ორგანიზაცია საიტ სერიალის აღების მოთხოვნით თავადაც მიმართავს. ჩვენ გავუკავშირდებით თამღელ პირებს და მიიღებს შესაბამის ზომებს იმისთვის, რომ ასეთი უკანონო გამოყენება აღიკვეთოს. გავლენ იქიდან, რომ ეს გარდა იმისა, რომ ზარალს აყენებს და უშოთ წარმოებელს და ამ შემთხვევაში ტელეკომპანიას პირდაპირ დარღვევაზე მიუთითებს, რაც დარღვევის აღკვეთის მიზნით ჩვენი ვალდებულებაა, რომ მიმოქმედოთ. Telecompany Maestro საავტორო და მომიჯნავე უფლებების დარღვევის შესახებ საუბრობს არასამთავრობო ორგანიზაცია საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს წარმომადგენელიც. საქართველოს ერთ მოწინავე ქვეყანა, რომელიც სისტემატურად აღწევს ინტელექტუალურ საკუთრებას, ამ შემთხვევაში თქვენი ინტელექტუალური საკუთრების დარღვევის ფაქტი დაფიქსირდა, მაგრამ ინტერნეტ სფეროში განსაკუთრებით არაერთი არალეგალური ინფორმაცია არის, კონტენტი არის, ატვირთულეს ფილმები, იქნება სიმღერები და ასე შემდეგ. პირველ რიგში სასურველია რომ თქვათ მიმართოთ თვითონ ამ საიტის ადმინისტრატორს მოთხოვოთ არალეგალური კონტენტის, ამ შემთხვევაში ფილმის, ატვირთული ფილმის მოხსნა. წინააღმდეგ შემთხვევაში თუ უარს განაცხადებს, შეგიძლიათ მიმართოთ დომენის გამცემ ორგანოსთან. საიტის ადმინისტრაციისგან, რომელზეც ტელეკომპანია Maestro-ს მიერ ექსკლუზიურად შეძენილი სერიალი კანონის დარღვევითაა განთავსებული, ჩვენ საპასუხო წერილი მივიღეთ. მოგეხსენებათ, ჩვენ ვემსახურებით ქართველ ემიგრანტებს. თქვენთან შეუძლებელია ამ სერიალის ნახვა და ხალხის დიდი თხოვნით გადავწყვიტეთ ჩვენთან განთავსება. მე თქვენ ტელევიზიას მივწერე, მაგრამ არავინ მიპასუხა და ამიტომ გამოვიდა ისე, რომ თქვენ დაუკითხავად დაიდო. მინდა გითხრათ, რომ სიტყვა ჩივილი რომ არ გეხსენებინათ, თქვენს თხოვნას ადამიანურად მივიღებდით, მაგრამ მე ხალხის, ანუ ქართველი ემიგრანტების ინტერესებს მეტად ვითვალისწინებ. სწორედ მათთვის გამოყავი გარკვეული თანხა, რომ გაკეთებულიყო ხელახალი მონტაჟი და იყოს მოსახერხებელი საყურებელი. პარტნიორული თვალსაზრისით რა თქმა უნდა შემიძლია შემოგთავაზოთ თქვენთვის სასურველი ტექსტის ან ბანერის ჩამატება საიტზე. Maestro-ს ხელმძღვანელობა ვებგვერდის ადმინისტრაციისგან ნებართვის თხოვნის წერილის მიღებას არადასტურებს და დავის სასამართლოში გაგრძელებას გეგმავს.